Ბიძინა ევონიშვილის თანამოაზრეებმა ლიდერის ფულით ნაკვები მედია საშუალებებით ციცრუის ტირაჟირება დაიწყეს ოცნების ევროპული წარმატების დასამტკიცებლად. რამდენიმე ვიდეო ოლიგარქის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზეც აიტვირთა. რა განცხადებები გაკეთდა ევროპარლამენტში და რატომ თვლიან ქართულ ოცნებაში ევროპარლამენტარებს არა ადეკვატურებად? თონიკე კოშკაძე გეამოთ. ევროპარლამენტის დებატებში ოცნების მარცხზე პირველი კომენტარი ბიძინა ივანიშვილმა დღის ბოლოს გააკეთა. ქართული ოცნების ოლიგარქი ევროპულ მარცხს ხელისუფლებას აბრალებს და ევროპარლამენტარებს ინფორმირებულობის დონეს უწუნებს. ივანიშვილმა ევროპის სახალხო პარტიის წევრებს პირდაპირ არა, მაგრამ ირიბად სააკაშვილისგან მოსყიდულებით უწოდა. საუბედუროთ ესე ცნობილი პოლიტიკოსიც შეიყვანეს შეცდომაში. რა თქმა უნდა, ევროპული პარლამენტარების შეხავთ შეცდომაში ქართველ პოლიტიკოსებს. ეს არის სააკაშვილის მეგობრული პარტია ერთ-ერთი, რომელიც თქვენი ცით და იმ პარტიის წევრია სააკაშვილიც. სტრასბურგში საქართველოს შესახებ დებატები ევროპის ლიბერალური ფრაქციის ინიციატივით შედგა. ლიბერალების ასოცირებული წევრი კი კოალიციაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტი რესპუბლიკური პარტიაა. რესპუბლიკელებს სავარაუდოდ ევროპული ტრიბუნიდან საქართველოს ხელისუფლების კრიტიკის მოსმენა სურდათ, თუმცა დებატები მათთვის არასასურველი შედეგით დასრულდა. ამის მიუხედავად ფინახიდაშელმა ივანიშვილის ფულით ნაკვები მედია საშუალებების დახმარებით მარცხის წარმატებად წარმოჩენას სცადა. თუმცა მაესტროს ეთერში ხიდაშელის ჩართვამდე პრეზიდენტისა და პრემიერ-მინისტრის საუბარი გავიდა, სადაც მიხეილ სააკაშვილმა ივანე მერაბიშვილს კურიერის პირდაპირ ეთერში ჩართვამდე ოპოზიციის ევროპული მარცხი პირველმა შეატყობინა. ახლა ვეცები რა. Да вот это вот лоббировали с этим, что батя кулак, что мог там. Сейчас там была деда, где там тогда? Была гарикнеба? Ერთადერთი депутат Европарламентის, რომელიც იყო ჩემის აზრით, საკმაოდ არაადეკვატური, ეს იყო ვიტავტა სამხრეთისი ლიტვის წარმომადგენელი. ერთადერთი депутат. ხოლო სხვა დანარჩენი გამოსულა, იყო მეტნაკლებად დაბალანსებული, მაგრამ თუ ვილაპარაკებთ იმაზე, როგორი იყო საერთო განწყობა, რა ტექსტები ისმოდა სხომეთებზე და რაც ყველაზე მთავარი არის, მომხსენებელმა კომიტეტიდან, ევროკავშირის კომიტეტიდან რაც ილაპარაკა, ეს იყო ერთ-ერთი ის, რაზეც ჩვენ ყოველდღიურად საუბრობთ საქართველოზე. ალბათონ თინა ხიდაშელის განცხადებები ლანდბერგთან დაკავშირებით, მის არაადეკვატურობასთან დაკავშირებით, ჩემში ბადებს განცდას, რომ თვითონ არიან არაადეკვატურები. ლანდბერგის იყო ადამიანი, ვინც და დაანგრია კომუნისტური პარტია, ხო და ახლა უსუფაშვილი კიდე შევიდა კომუნისტურ პარტიაში 9 აპრილის შემდეგ. შეიძლება ეს არის მათი პიროვნული შუღლი. ხიდაშელისთვის არაადეკვატური აზროვნების ევროპარლამენტარი ვიტაუტას ლანდსბურგისია. რესპუბლიკელი ქალბატონისთვის ლანდსბურგისის არაადეკვატურობა ივანიშვილისა და კოალიციის წევრების პრორუსულობასთან დაკავშირებით გამოთქმულმა ვარაუდებმა გამოიწვია. თუმცა ხიდაშელის ლოგიკით, თუ ვიხელმძღვანელებთ მაშინ არაადეკვატური დებატებში მონაწილე დანარჩენი პარლამენტარებიც გამოდიან. ოპოზიციას აქვს ხმების მოსყიდვის მცდელობა და სავარაუდოდ მას 20-ჯერ მეტი ფული აქვს ვიდრე სახელისუფლო პარტიას. საჭიროა გარკვეული კონტროლი დაწესდეს ოპოზიციაზე. ძალიან მნიშვნელოვანია დავრწმუნდეთ, რომ რუსეთი არ ახორციელებს შარევას კონკრეტულ შიდა საკითხებში, მაგალითად ოპოზიციური ჯგუფების დაფინანსებას. პრობლემატურ საკითხს წარმოადგენს რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია. რუსეთმა წელს გადაწყვიტა სამხედრო წურთნების ორგანიზება მაშინ, როცა საქართველოში არჩევნები იქნება. ჩვენ უნდა ჩავერიოთ დიპლომატიურად. გამჭვირვალე და სამართლიანი არჩევნები ჯანსაღი კონკურენციისთვის და სიძულვილის ენის საწინააღმდეგოდ არის საჭირო. იმედი გვაქვს, საქართველოში ყველა პოლიტიკური ძალა თავს შეიკავებს ქუჩებში გამოსვლისგან. უფრო მეტიც, რუსეთის არმია რეგიონში სამხედრო წვრთნებს მართავს და ქვეყნის ნაწილი ისევ რუსული ჯარების მიერაა ოკუპირებული. საქართველო ახალგაზრდა დემოკრატიას წარმოადგენს და მას სჭირდება მხარდაჭერა, რათა მოახერხოს ევრო და ტრანსატლანტიკურ ინსტიტუტებში გაწევრიანება. ბატონი სააკაშვილი წარმატებული პოლიტიკური ფიგურაა. მან პრემიერ-მინისტრად დანიშნა ვანო მერაბიშვილი, რომელიც გააგრძელებს დასავლეთზე ორიენტირებულ რეფორმებს. იმედი მაქვს, თავისუფალ და გამჭვირვალე არჩევნებს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაც დააკვირდება. დებატებზე ევროპარლამენტარებმა ქართული ოცნების მხრიდან წინასაარჩევნოდ ჩადენილ დარღვევებზე დეტალურად ისაუბრეს. უმაღლესი ტრიბუნიდან ხშირად ისმოდა აზრები ამოქცეველთა მოსყიდვის ფაქტების და არათანაბარი ფინანსური რესურსის შესახებ. ევროპარლამენტარები პოლიტიკაში დაფინანსების გამჭვირვალობისა და გამკაცრებისთვის მიღებულ კანონსაც დადებითად აფასებენ. ევროპელი პოლიტიკოსების ნაწილმა ივანიშვილის პოლიტიკური გუნდის პროდასავლურ კურსშიც ეჭვი შეიტანა.
President Van Rompuy is in Georgia. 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 President Van Rompuy is საარჩევნო თამაშისთვის. Უნდა დავწმუნდეთ, რომ საქართველოში არის დემოკრატიული კონკურენციის გარემო და ხმები არ იყიდება. ქვეყანაში ოპოზიციის ახალი ლიდერი გამოჩნდა, ადამიანი, რომელსაც მილიარდობით დოლარი აქვს და მისი ბიუჯეტი საქართველოს ეროვნულ ბიუჯეტს აღემატება. ეს ფული სწორად არ არის გამოყენებული. Მე გადავწყვიტე უფრო ღრმად შემესწავლა საკითხი და აღმოჩნდა, რომ 18 ბრიტანული, გერმანული და სხვა კომპანიები დაიქირავა ამ ადამიანმა. Მინდა ერთი რამ გარკვევით აღვნიშნო, პოლიტიკაში ოლიგარქების ყოფნა არასოდეს მთავრდება კარგად. ეს არის ჩემი მთავარი მესიჯი ქართული ოპოზიციისთვის. ჩვენი მოვალეობაა ნათლად დავაფიქსიროთ, რომ სიტყვიერი ბრძოლა არაა კარგი და საჭიროა საარჩევნო კამპანიის დაფინანსების ტრანსპარენტულობა. Მე წარმომწონს ოლიგარქები პოლიტიკაში. ის თუ რამდენი ფული გაქვს, არ შეიძლება იყოს იმის კრიტერიუმი, აგირჩევენ თუ არა. Პოზიტიური იყო პარლამენტის გადაწყვეტილება მედიასთან მიმართებაში, რაც საკაბელო კომპანიების მიერ ყველა სატელევიზიო არხის გადაცემას ითვალისწინებს წინა საარჩევნო პერიოდში. Მე მაინტერესებს, რატომ დავნიშნეთ დღეს დებატები საქართველოს. ევროპარლამენტმა ცოტა ხნის წინ მიიღო კარგი დასკვნა, სადაც ქვეყნის დემოკრატიული სტანდარტები შევაფასეთ. საქართველოს მთავრობა აგრძელებს რეფორმებს. Მათ მიიღეს ახალი მედია კანონი, ასევე შეიტანეს სულლებების საარჩევნო კოდექსში. Დღეს ჩვენ დებატების ნაცვლად უნდა ვეხმარებოდეთ და მხარს უჭერდეთ საქართველოს მთავრობას. რაც შეეხება ოპოზიციას, მოდით განსაზღვროთ, არის თუ არა მათ ინტერესებში ქონდეთ სუვერენული სახელმწიფო. Თუ ურჩევნიათ რუსეთის გავლენის ქვეშ იყოს ის მოქცეული. ბურგის დებატებში განცდილი მარცხის მიუხედავად ოცნების ფრანგული დელეგაცია ფაქტების დამახინჯებას და დამალვას შეეცადა. დავით უსუფაშვილმა კომენტარი საკუთარ კამერასთან დებატების დასრულებისთანავე გააკეთა და აღნიშნა, რომ ევროპელმა პოლიტიკოსებმა ისინი კი არ გააკრიტიკეს, არამედ ხელისუფლების მხრიდან ოცნებაზე ზეწოლის ფაქტები დაგმეს. 5 წუთის წინ დასრულდა დებატები ევროპარლამენტში საქართველოს თემაზე. ითქვა, რომ სატელიტური ანტენების დევნა ეს არ არის დემოკრატიის შემადგენელი ნაწილი. Пирикит ყველაფერი უნდა გააკეთოს ყველამ, რომ ინფორმაცია რაც შეიძლება მეტი მიიღოს და მრავალმხრივი საზოგადოებამ. Ითქვა, რომ დაუშვებელია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და შერჩევითი მართსაჯულება. ევროპა და მთელი ცივილიზებული სამყარო უარს ამბობს პოლიტიკის და მთლიანად პოლიტიკური პროცესებით მანიპულირებაზე ფინანსური საშუალებებით, რისი მცდელობებიც არის საქართველოში და არის პოლიტიკური ძალა ქართული ოცნება, რომელიც ამას ინტენსიურად ცდილობს და ცდილობს ძალიან დიდი რაოდენობით ჩავიფული შემოიტანოს ქართულ პოლიტიკაში და სწორედ ევროპარლამენტის განცხადებებში ცალსახად იყო ხაზგასმული, რომ ისინი ეწინააღმდეგებიან პროცესების ესეთი განვითარებას. სრულიად აშკარა იყო ინიციატორის ვინაობა. ამ შემთხვევაში ეს არის საპარლამენტო ჯგუფი ALDE, რომელიც ევროპელ ლიბერალებს მოიცავს. მოგეხსენებათ, რომ მათთან ურთიერთობის გარკვეული კომუნიკაციის ხაზები არსებობს. კოალიცია ქართული ოცნების წევრ პარტიებსა და ამ ჯგუფს შორის. თუმცა იქ ჩვენ დავინახეთ საკმაოდ საინტერესო დებატებს, ამას იმდენად ვერ დავარქვა, მაგრამ სრულიად განსხვავებული პოზიციები და შეფასებები. ფაქტი ერთია, რომ ევროპარლამენტის ამ განხილვაში მონაწილე დეპუტატების აბსოლუტური უმეტესობა დაინტერესებულია იმით, რომ საქართველოში იყოს სამართლიანი საარჩევნო გარემო. ყველანი ჩავდგეთ თანაბარ პირობებში ამარჩევნების დროს. Მე რა რომ ახალ მემარჯვენეებს არ აგვაქვს მილიარდები, არ ყავს მილიარდერი ლიდერი. Მე ფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს არა მილიარდების ჭიდილი, რაც დღეს სახეზეა, არამედ ეს უნდა იყოს სწორედ იდეების, პროგრამების, პრიორიტეტების. მეოცნებეების სტრასბურგის ვიზიტის წარუმატებელ ფინალს სავარაუდოდ არელოდნენ. საფრანგეთში რამდენიმე დღიანი ვიზიტის ფარგლებში მათ რამდენიმე შეხვედრა გამართეს და ვიდეოები ტრადიციულად ბიძინა ივანიშვილის ოფიციალურ გვერდზე გამოაქვეყნეს. შეხვედრებს მხოლოდ ივანიშვილის კოალიციელი მიმდევრები აფასებდნენ. მნიშვნელოვანი იყო ძალიან გუშინ კომისარ ფულესთან შეხვედრა და ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ევროკავშირის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი თანამდებობის პირი
ვისაც საქართველოსთან ურთიერთობები ეხება, არის აბსოლუტურად ინფორმირებული, აბსოლუტურად ადეკვატური ქვეყანაში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით, ზუსტად ხედავს ყველა იმ პრობლემას, რომელიც საქართველოში არის დღეს წინასაარჩევნო ძალადობას, ხელისუფლების მხრიდან შანტაჟის დაშინების მცდელობებს. ქართული ოცნების სტრასბურგის დელეგაცია საქართველოში დღეს გვიანღამით დაბრუნდება. Европа საქართველოსში რუსულ ფულს ხედავს პირველად ევროპის ყველაზე მაღალი ტრიბუნიდან ქართული ოპოზიციის ერთი ნაწილი ამ ფულის შემოტანაში ღიად დაადანაშაულეს. ფული, რომელიც ქვეყნის ვექტორის შეცვლისკენ ამიმართული საქართველოსა და კავკასიის უსაფრთხოებას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ევროპარლამენტარების მკვეთრი პოზიცია და რუსული ტანკების შიში სტრასბურგში საპარლამენტო უმრავლესობამ და ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ერთად მოისმინეს. თემას პირდაპირ ეთერში ჩემო კოლეგა მაკა ჩიხლაძე გაშლის. მაკა, გისმენთ. გიორგი, დღეს როდესაც ამერიკის ელჩს შეხვდა ბიძინა ივანიშვილი, იქიდან გამოსულს რეალ ტივის ჟურნალისტმა არაერთხელ დაუსვა შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, რა რეაქცია ჰქონდა მას შემდეგ, რაც ევროპარლამენტარების გამოსვლები მოისმინა. ბიძინა ივანიშვილი შეეცადა აერიდებინა თავი ამ პასუხისთვის და ღიმილით ეპასუხა მხოლოდ, თუმცა ჟურნალისტების დაჟინებული მოთხოვნის შემდეგ ივანიშვილი იძულებული გახდა პასუხი გაეცადა. ეს პასუხი მდგომარეობს შემდეგში: ივანიშვილი ადანაშაულებს საქართველოს ხელისუფლებას და იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც სტრასბურგში იმყოფებოდნენ პარლამენტარების შეცდომაში შეყვანაში. ქართველი ექსპერტები კი უკვე ღია დაცხადებენ, რომ არამხოლოდ ქართული საზოგადოებისთვის, არამედ საერთაშორისო საზოგადოებისთვისაც ცნობილი გახდა ის, რომ საქართველოში არსებობს რუსულ ფულს მოაქვს დიდი საფრთხე და არსებობს სამხედრო ინტერვენციის საშიშროება. ევროპარლამენტის ტრიბუნა პირველად ხმამაღლა და მინიშნებების გარეშე ქართულ ოპოზიციას რუსეთთან კავშირში ამხელს. არსებობს სამი ფაქტორი, რომელმაც შესაძლოა მომავალი არჩევნების დროს საქართველოში დესტაბილიზაცია და უცხო ქვეყნის მხრიდან სისხლიანი ინტერვენცია გამოიწვიოს. საქართველოში შემოდის დიდი ოდენობით რუსული ფული, რომლის საშუალებითაც უნდათ შემოიკრიბონ კორუმპირებული პოლიტიკოსები და ღარიბი ხალხი. იმისთვის, რომ საქართველო ჩამოაშორონ ევროპულ პოლიტიკას და რუსული გეზი დააბრუნონ. მეორე ფაქტორი არის ძლიერი სამხედრო წურთნები საქართველოს საზღვრებთან, ქუჩის დაპირისპირების მოლოდინით. ყველაზე დიდი საფრთხე კი რუსეთის ფინანსური დაღმასვლა და სოციალური კრიზისია. რუსეთის მთავრობა შეეცდება ხალხის ყურადღება ქვეყნის გარეთ გადაიტანოს და განაახლოს ომი კავკასიაში. ევროპარლამენტარებს ბრალდებების ადრესატი არ პასუხობს. მისი პასუხი ღიმილია. რაში ხარჯავთ ბატონო ბიძინა ფულს? ამორჩევნების მოსყიდაში ხარჯავთ? ქვენ ბრალდება იყო და ამ ბრალდებას არ პასუხობთ ბატონო ბიძინა. მაგრამ არც ერთი ბრალდება არ დასაბუთებულა. გინახავთ ერთი მაინც რომ დასაბუთებულა. როდესაც ევროპელი პარლამენტარი ქართულ პოლიტიკოსზე ამბობს, რომ ის რუსული ფულით აპირებს ქართული ამორჩევლების მოსყიდვას, გონი ბრალდება. ერთი ერთი იგივე კითხვა სამდენ შეიძლება. და პასუხს არ მცემთ ბატონო ბიძინა. ქართული ოცნების ლიდერმა მხოლოდ რჩეულ მედიას უპასუხა. ქართულმა პოლიტიკოსებმა ევროპარლამენტარების შეცდომაში შეიყვანესო. ევროპელი პარლამენტარი შეიძლება შეცდომაში შეიყვანონ და შეეშალოს და ეს არის ტიპური შეცდომა. რაც მათ გააკეთეს განცხადება. თავად ევროპარლამენტარები კი შეცდომად ოლიგარქების პოლიტიკაში მოსვლას მიიჩნევენ. ამას გარდა მათ დებატებისას პირველად დასვეს შეკითხვა, რა უნდა ქართულ ოპოზიციას, სუვერენული სახელმწიფო თუ რუსეთის გავლენის ქვეშ ყოფნა. გულუბყვილობა იქნება იმის თქმა, რომ არ მოხდება გარეშე ძალის ჩარევა, რათა საქართველო ევროპული გზიდან გადაიყვანონ. ახალი პოპულისტური და ნაციონალისტური ძალების გამოჩენამ ლეგიტიმური კითხვები დასვა. ევროპარლამენტარების განცხადებებს თბილისში ექსპერტთა წრეებში დღეს აქტიურად განიხილავდნენ. ქართველი პოლიტოლოგები ამბობენ, რომ ამ მოსაზრების ნამდვილობაში უკვე საერთაშორისო საზოგადოებაც დარწმუნებულია. აქ არის ქრონოლოგიურად შეხსენება იმის, თუ ვის ვებრძვით, ვინ ვებრძვის, როგორი მეთოდებით ვებრძვის და რამდენად ფიზიკად უნდა ვიყოთ და ეს არის ერთ-ერთი საფინალო ბრძოლა, რომელიც ღირსეულად უნდა გავატაროთ. არ დაუშვათ ჩვენი შეცდომები, რაც ახლო წარსულში დაუშვით და გამოვიყენოთ აი ესეთი თანადგომა ჩვენი მომხრე პროგრესული ევროპარლამენტარებისა, რომელმაც ეს ყველაფერი კარგად გაიაზრეს, კარგად იციან, გვერდში გვიდგანან და დავაფასოთ და ყველაზე მთავარი ჩვენი ვალი არის, რომ ჩვენ უფრო ვიყოთ ამ ბრძოლის ავანგარდში, ჩვენ გვეხება ეს პირველ რიგში. ევროპელები ყველაფერს ძალიან კარგად ხედავენ, ყველაფერი ძალიან კარგად ესმით, არ არიან არანაირად ნიამიტები და იმ დემაგოგიის, რომელსაც ივანიშვილი აუცილებს თავისი ლობისტების მეშვეობით იმის თაობაზე საქართველოში, ვითომდა ეს დიქტატურა და ასე შემდეგ, არავის არ ჯერა რეალურად. ევროპარლამენტარები ნათლად დაცნობიერებენ იმ ფაქტს, რომ როდესაც ზოგიერთი პოლიტიკური პარტიის საქმიანობა ფინანსდება იმ ფულით, რომელიც რუსეთიდან არის შემოსული, ბუნებრივია თქვა
ეს ვერ ვერ აისახება პოზიტიურად საქართველოსში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე და ბუნებრივი ასევე თქვა ეს ნეგატიურ ასახვას პოვებს თვითონ წინა საარჩევნო და თვით არჩევნების პერიოდზეც. Strasbourg-ში გაკეთებულ განცხადებებს თვალსავარაუდოდ კრემლში ცადებენ. თუმცა რუსეთი როგორც მოსალოდნელი იყო არც სამხედრო წვრთნების გადადებას აპირებს და არც რუსული ფულის შემოდინებას უშლის ხელს. Ექსპერტთა წრეებში ამბობენ, რომ ევროპარლამენტის ტრიბუნიდან გაკეთებული ეს განცხადებები, რომლებშიც ღიად დასახელდა ბიძინა ივანიშვილი მთავარ საფრთხეს, რომელსაც შემოაქვს საქართველოში რუსული ფული და ქმნის სამხედრო ინტერვენციის საშიშროებას, ექსპერტების მოსაზრებით აისახება პირდაპირ შემოდგომაზე დანიშნულ საპარლამენტო არჩევნების შედეგებზეც. პოლიტიკაში დამკვიდრების გზა, რომელიც დიდ ფულზე გადის უცხოელი ლობისტები და პიარ ტექნოლოგები, რომლებსაც მილიარდერის პოლიტიკური იმიჯისთვის მილიონები გადაუხადეს, თუმცა მიღწეული შედეგი არაერთ კითხვას ბადებს. ოდიოზური კონგრესმენი ჯი მაგდერმოტი, რომელმაც საქართველოსთვის ამერიკული დახმარების შეწყვეტა მოითხოვა, ასევე დიქტატორებთან დაახლოებული დიპლომატი ფრენკ ვიზნერი, რომელიც ჰოსნი მუბარაქის მხარდამჭერი იყო. Პოლიტიკაში დამკვიდრების გზა, რომელიც დიდ ფულზე გადის, უცხოელ პოლიტიკოსებთან მეგობრული ურთიერთობების აფიშირება და საერთაშორისო აღიარებისთვის გაღებული მილიონები. ასეთია სტრატეგია, რომელიც პოლიტიკაში მოსვლის შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა აირჩია. პოლიტიკურად გააქტიურებულმა პირველ რიგში უცხოელ ლობისტებსა და პიარ ტექნოლოგებს მიმართა. დახარჯული მილიონების მიუხედავად, შედეგი, რომელსაც ოლიგარქმა მიაღწია, კითხვებს ბადებს. ჯიმ მაგდერმოტი ის ერთ-ერთი პირველია, ვინც ივანიშვილის ინტერესების დამცველად მოგოლინა. 75 წლის დეპუტატი 23 წლის მანძილზე მხოლოდ ჯანდაცვის მიმართულებით მოღვაწეობდა, თუმცა კონგრესში საქართველოს საწინააღმდეგო დოკუმენტი სწორედ მან წარადგინა. მაგდერმოტის მთავარი მოთხოვნა საქართველოსთვის ამერიკული დახმარების შეწყვეტა იყო. ამ დოკუმენტში კონგრესმენმა ივანიშვილი ზუსტად 3 ჯერ ახსენა. კონგრესმა კანონ პროექტი დაბლოკა, თუმცა ამის მიუხედავად ივანიშვილის ფეისბუქის გვერდზე მალევე გამოჩნდა ფოტოები, რომელზეც მომღიმარი კონგრესმენი თინა ხიდაშელის გვერდითაა გადაღებული. ჯიმ მაგდერმოტისთვის ფინანსური დაინტერესების გამო ადამიანების თუ კომპანიების ინტერესების ლობირება უცხო არც ადრე ყოფილა. კონგრესმენის ერთადერთი საგარეო პოლიტიკური გამოცდილება ერაყის დიქტატორთან ვიზიტია, რომელიც სადამ ჰუსეინის სპეცსამსახურებმა დააფინანსეს. დიქტატორებთან დაახლოებული ფიგურები ივანიშვილისთვის უცხო არ არის. სწორედ ასეთია ყოფილი დიპლომატი ფრენკ ვიზნერი, რომელიც ივანიშვილმა ჟურნალისტებს კონსტიტუციის საუკეთესო მცოდნედ გააცნო. ვიზნერის წარსულზე საუბრისას ოლიგარქს დაავიწყდა ეხსენებინა მისი მეგობრობა ეგვიპტის დიქტატორ ჰოსნი მუბარაქთან. ვიზნერმა მუბარაქის მხარდამჭერი განცხადებები სწორედ მაშინ გააკეთა, როდესაც მისი მეგობრის არმია ტაჰრირის მოედანზე უდანაშაულო ხალხს არბევდა. სამაგიეროდ მალევე ეგვიპტის მთავარი ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გახდა. ეგვიპტურ ბანკში მოღვაწეობის გარდა ვიზნერი კომპანია პატონ ბოქსის კონსულტანტიცაა. სწორედ იმ პატონ ბოქსის, რომელსაც ივანიშვილი ამერიკაში მის პოპულარიზაციაში მილიონებს უხდის. მართალია, ივანიშვილი ნურსულთან ნაზარბაევსა და მის ახლო გარემოცას არ იცნობს, თუმცა სწორედ ნაზარბაევთან მიმართებაში უკვე აპრობირებული სქემით ლობირებს მის ინტერესებს ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ამერიკული ლობისტური კომპანია. პრესასთან დაუგეგმავი კონტაქტისთვის თავის არიდება, სოციალური ქსელების დაპყრობა და აქტიური ახალგაზრდული ფრთა. ასეთია მეთოდები, რომლებსაც კომპანიის დამფუძნებელი ივო გაბარა ივანიშვილისა და ნაზარბაევისთვის ერთნაირად იყენებს. სქემა, რომელიც BGR Group-მა შეიმუშავა, ნაზარბაევისთვის წარმატებული აღმოჩნდა. ყირგიზეთის ლიდერმა ბარაკ ობამასთან ორმხრივი შეხვედრა გამართა. აი, ივანიშვილმა კი ნაზარბაევის წარმატება ვერ გაიმეორა. საქართველოში ჩამოსულმა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა გუიდო ვესტერველემ და ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა მეოცნება ოლიგარქთან პირისპირ შეხვედრაზე უარი განაცხადეს. ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებთან ერთად მისვლა კი ქეთმაღალმა ოლიგარქმა თავად არისურვა. მას შემდეგ, რაც ლობისტებზე დახარჯული მილიონები ფუჭი აღმოჩნდა, ივანიშვილმა გათვლა კიდევ ერთ უცხოელ დიპლომატზე გააკეთა და რჩევლად საქართველოში საფრანგეთის ყოფილი ელჩი ერიკ ფურნიე აიყვანა. რამდენად სასარგებლო რჩევას მისცემს ოცნების ოლიგარქს ფურნიე, რომლის პრეზიდენტიც არჩევნებში სულ ახლახანს დამარცხდა და რომლის დიპლომატიური კარიერა განსაკუთრებული მიღწევებით არასოდეს გამოირჩეოდა, დრო გუჩვენებს.
Strasbourgში დებატებს ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტის სკანდალური წერილი მოყვა, რომელიც გაზეთ Le Monde-ში სათაურით გარბამტკიცოთ დემოკრატია საქართველოში გამოქვეყნა. Ელფრედ მარტენსი აღნიშნავს, რომ ოლიგარქი ივანიშვილი ცდილობს მოსკოვის დახმარებით მსონი მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე დადოს და ამაში მას ხელს თითქოს არაფერი უშლის. Საგაზეთო სტატიის ავტორი წერს, რომ მაშინ, როდესაც Forbes-ის შეფასებით მილიარდერის ქონება 6 მილიარდი ევროა, საქართველოს ბიუჯეტი კი მხოლოდ 5 მილიარდი, ლობისტებსა და კომუნიკატორების მთელი არმია ცდილობს ევროპა და სრულიად მსოფლიო დაარწმუნოს ახალგაზრდა ქართული დემოკრატიის არსებობაში და იმაში, რომ ეს დემოკრატია სულაც არ არის ის, რაც ჩანს, რომ ევროატლანტიკური ინტეგრაცია ბრჭყალებში ჩასასმელი სიტყვებია და ქვეყნის გადარჩენა მხოლოდ ფილიტრატროფ მილიარდერ ბიძინა ივანიშვილს შეუძლია. Მიზან მიმართული ტყუილები, ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია და მიზან მიმართული პროცესები ზედმეტად ხშირად გამოიყენება 2003 წლის ვარდების რევოლუციის ლიდერის და საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ. ამას წინათ ამ გაზეთში გამოქვეყნებულ სტატიაში ევროპის ლიბერალური პარტიის პრეზიდენტმა გრემ ვატსონმა პარლამენტის წევრმა, რომლის თვისებებსაც მე პატივს ვცემ, ჩემ და გასაოცრად გამოიყენა არგუმენტების ის კლასიკური არსენალი, რასაც საქართველოს ამ ხელისუფლების ოპონენტები მექანიკურად იყენებენ, მაგრამ ჩემი გაუ სწრაფად ვეგახსა, როგორც კი მილიარდერ ბიძინა ივანიშვილის სახელი წავიკითხე, რომელსაც პრეზიდენტ სააკაშვილის მთავარ კონკურენტად მოიხსენიებენ. ეს ნეოოლიგარქი ცდილობს მოსკოვის დახმარებით ფსონი მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე დადოს და მას ამაში ხელს არაფერი უშლის. Forbes-ის შეფასებით მისი ქონება 6 მილიარდი ევროა. შედარებისთვის საქართველოს ბიუჯეტი მხოლოდ 5 მილიარდი ევროა. თავისთავად ეს ფაქტი პრობლემა არ უნდა იყოს, მაგრამ ხდება პრობლემა, როგორც კი მსგავსი რესურსები ნაკლებად ლეგიტიმური ქმედებებისკენაა მიმართული. უკანასკნელი კვირეების განმავლობაში ევროპელი პარლამენტარების სხვადასხვა თანამდებობის პირების, ინტელექტუალებისა და ჟურნალისტების მობილური ტელეფონები არჩევდება და მათი მობილური საფოსტო ყუთებიც გადაჭედილია. ლობისტების და კომუნიკატორების მთელი არმია ცდილობს დაგვარწმუნოს, რომ ახალგაზრდა ქართული დემოკრატია არ არის ის, რაც ჩანს, რომ მისი ევროატლანტიკური ინტეგრაცია ბრჭყალებში უნდა ჩავსვათ და რომ მხოლოდ ერთ ადამიანს შეუძლია ის გადაარჩინოს და ეს ფილანტროპი მილიარდერი ბიძინა ივანიშვილია. მოვლენათა ასეთი დასურათება მხოლოდ ღიმილს უნდა წოდეს, მაგრამ საუბედუროდ ეს არაპროპორციულ ძალას გულისხმობს, რომელიც ათობით PR ოფისის მობილიზებას ახდენს, მათ შორის ყველაზე ძვირისაც ბრიუსელში, პარიზში, ბერლინში, ლონდონსა და ვაშინგტონში, და ეს მხოლოდ გამოძახილია იმ ათობით მილიონი ევროსი, რომელიც საქართველოშია დახარჯული და სამწუხაროდ არაფრიმანტორული მიზნებისთვის. ხმების ყიდვა საჯარო მოხელეებისთვის ასჯერ მეტი ხელფასის შეთავაზება, თუ ისინი სამთავრობო ადგილებს დატოვებენ. ათობით ათასობით სატელიტური ანტენა, მაცივრები და ტელევიზორები, რომელთაც პოლიტიკური პარტია არიგებს, პარალელური სტრუქტურები, რომლებიც არჩევნებზე დაკვირვებისთვის შექმნა და დააფინანსა იგივე პარტიულმა სტრუქტურებმა. ჩვენ ყველაფერი ვიცით, ფული და პოლიტიკა შეუთავსებელია. საქართველოს მაგალითი ჯერ კიდევ უცნობი, მაგრამ განსაკუთრებით ცხადია და ნათლად გვახსენებს ასეთი კავშირების საფრთხეს. ამიტომ მე მივმართავ ევროპის პოლიტიკური ლიდერების პასუხისმგებლობას. ჩვენ ვინც რამდენიმე წლის წინ გადავწყვიტეთ მონაწილეობის მიღება აღმოსავლეთის პარტნიორობაში, ევროკავშირის აღმოსავლეთის მეზობლებთან სტრუქტურირებულ ურთიერთობაში. საქართველო ნაწილობრივ კლავ ოკუპირებულია რუსული ჯარის მიერ, რაც 2008 წლის 12 აგვისტოს შეთანხმებას არღვევს. ესაა თემა, რომელიც გაცილებით მეტ ყურადღებას იმსახურებს მათი მხრიდან, ვინც ახლოწარსულში რეგიონისადმი ინტერესი გამოხატა. ეს არის დამოუკიდებლობის ტესტი ქვეყნისთვის. არის თუ არა შესაძლებელი ახალგაზრდა ევროპული დემოკრატიის განვითარება პოსტსაბჭოთა სივრცეში. ეს არის შანსი დავამტკიცოთ, რომ კორუფცია არის ბოროტება, რომლის დაძლევაც შესაძლებელია. მე მქონდა საშუალება 2008 წლის შემდეგ რეგულარულად ვყოფილიყავი საქართველოში და მენახა მნიშვნელოვანი პროგრესი პოლიტიკურ, ეკონომიკურ თუ ინტელექტუალურ სფეროში, რასაც ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია აღიარებს და რომელიც შესაძლოა ბევრი დასავლური დემოკრატიისთვის მაგალითი გახდეს. პრობლემა, რომლის წინაშეც საქართველო დგას, უფრო დიდია, ვიდრე ოდესმე. როგორ შეძლებენ ახალგაზრდა დემოკრატიული ინსტიტუტები გაუმკლავდნენ ფულის ასეთ ნაკადს, რომელიც დესტაბილიზაციისთვის ხელმისაწვდომია? საქართველო ევროკავშირში გაწევრიანებისკენ მიისწრაფვის. ამისთვის მან ყველა მიმართულებით ჩვენი დემოკრატიული ნორმები და ღირებულებები უნდა დაიცვას. საპარლამენტო არჩევნების შემოდგომაზეა დაგეგმილი და როგორც ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტს მე მხოლოდ ერთი გზავნილი მაქვს. პარლამენტმა, ევროპის საბჭომ და ეუთომ გააგზავნონ, რაც შეიძლება მეტი დამკვირვებელი საქართველოში. მოდით მივცეთ ამ ახალგაზრდა დემოკრატიას შანსი გამოხატოს თავისი აზრი და არ გახდეს დამოკიდებული საზოგადოების იმ გადაწყვეტილებებზე, რომლის მიღებასაც მის მაგივრად ისინი ცდილობენ, ვინც პირდაპირი მნიშვნელობით პოლიტიკის გარყვნას ცდილობს და აქვს მცდელობა სადამკვირვებლო მისიების შედეგი წინასწარ განსაზღვროს. ამ ახალგაზრდა ევროპულმა ერმა ბოლო წლებში საკმარისი მეტი უსამართლობა ნახა და უნდა შევეცადოს
მოუცადოთ, რომ დაუფიქრებელი ქმედებებით დამატებითი პრობლემები აღარ შეუქმნათ. მე მიამაყება, რომ წარმოვადგენ პოლიტიკურ ოჯახს, ევროპის სახალხო პარტიას, რომლის რიგებშიც პრეზიდენტი სააკაშვილია. მიამაყივა, როცა ვხედავ, რომ ევროპის სახალხო პარტია ყოველთვის დგას ქართველი ხალხის მხარეს, რომელიც ევროინტეგრაციის გზას ადგას. მე ვიცი, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი საქართველოში დემოკრატიის განმტკიცებას შეძლებს. Ფილფრედ მარტენსი აქტიურ პოლიტიკურ ასპარეზზე 1979 წლიდან გამოჩნდა, როდესაც ბელგიის 54 პრემიერ-მინისტრი გახდა. 1992 წლიდან მარტენსი ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტია, რომელიც ევროპაში ერთ-ერთ ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური მოძრაობა. პოლიტიკური მოღვაწეობის განმავლობაში ის აქტიურად მოღვაწეობს ევროპის ცენტრალისტულ მემარჯვენე პოლიტიკურ ძალებთან, ამიტომ ის ერთ-ერთ ყველაზე ტრანსნაციონალურ ორგანიზაციას წარმოადგენს და აერთიანებს 40 ქვეყნის 74 პოლიტიკურ მოძრაობას. 1994-დან 1998 წლის ჩათვლითის იყო ევროპარლამენტის წევრი. 2000 წლის ნოემბრიდან 2001 წლის ნოემბრამდე ქრისტიან-დემოკრატიული მიმართულების პრეზიდენტია. ევროკავშირის ფარგლებში სხვადასხვა დონეზე მიღწეული წარმატებისთვის მარტენს 1998 წელს ჩარლზ მეხუთეს პრიზი გადასცეს. სამი გასროლა ჭაბუკიანის 8 ნომერთან და მძიმედ დაჭრილი 46 წლის არჩილ დეკანო იზიშვილი, რომლის გადარჩენასაც ექიმები ამდრომდე ცდილობენ, რატომ გაიმეტეს ახალგაზრდა მამაკაცი და ცნობილია თუ არა დამნაშავეების ვინაობა. უკავშირდება თუ არა სისხლიანი ინციდენტი დაჭრილის ბიზნეს საქმიანობას და რა ვერსიებზე მუშაობს გამოძიება ნინო ფოფხაძე გიამოთ. სისხლიან ინციდენტი ხუჩიას 13 ნომერში დღეს შუა დღის 12 საათზე მოხდა. თვითმხილველები ყვებიან, რომ შემთხვევამდე 46 წლის არჩილ დეკანოზიშვილს რამდენიმე ადამიანი ქუჩაში ხმამაღლა ეკამათებოდა, რასაც ყვირილი სიტყვიერი შეურაცხყოფა, ბოლოს კი სამი გასროლის ხმა მოჰყვა. ორი იყო დილით, რომ მოვედი, ორნი ჩხუბობდნენ, მან რაღაც ხმამაღლა ლაპარაკობდნენ, მიცევია ყურადღება, შემოვედი, მუშაობდი ჩვეულებრივ, მე ცოტა ხანი რო გავიდა, უკვე ხმამაღლა დაიწყეს ლაპარაკი, გინებაც იყო და დაიძაბა რა უკვე ურთიერთობა იმათ შორის, მაინც არ გამიხედია. ხო და მერე უკვე ცოტა ხანში ორი გასროლა იყო. სპორი იყო რაღაც, შელაპარაკები რაღაც. მერე სპორის მერე შევედი უკვე, სამსახური გავაგრძელე და მერე გამოვედი უბრალოდ ხმაზე, გასროლის ხმაზე. და რამდენი ადამიანი იყო? არ ვიცი, რამდენიმე 4-5 ალბათ, რა ვიცი. და ეს ადამიანი აქ მუშაობდა, ცხოვრობდა თუ რატო მოხდა ამ ტერიტორიაზე? რომელი ადამიანი? ვინც არის დაჭრილი? კი, აქ მუშაობდა ბინების გაქირავებაში. ვერ ვიფიქრე, ალბათ ბავშვები მაიმუნობენ მეთქი, ახლა თამაშობენ რაღაცეებით, მაგრამ მერე რო ხმაური გავიგონე რა სასტრაფოს გამოუძახეთო ადამიანი კვდება, დავინახე მერე რო ხალხი გარბოდა იმ არკისკენ. თქვენ გაიგეთ ან ჩხუბის ან გასროლის ხმა? გასროლის ხმა კი, ოჯო გაისროლეს, მაგრამ ჩხუბის ხმა ნამდვილად გამოგონა. ამდრომდე არ არის ცნობილი, ვინ და რატომ გაიმეტა 46 წლის მამაკაცი, რომელსაც ცეცხლსასროლი იარაღით სამი ჭრილობა მიაყენეს, ორი გულმკერდის, ერთი კი ბარძაღის არეში. გასროლა შავი ჯიპიდან განხორციელდა, თუმცა რა მარკის იყო ავტომობილი ამ ეტაპზე უცნობია. სასტრაფო დახმარების ბრიგადამ დაშავებული გადაუდებელი მედიცინის ცენტრში უმძიმეს მდგომარეობაში გადაიყვანა. სასტრაფო ქირურგიული ოპერაცია კი არჩილ დეკანოზიშვილს რესპუბლიკურ საავადმყოფოში ჩაუტარდა, რომელიც 5 საათს გაგრძელდა. პაციენტი მოყვანილია გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ბრიგადის მიერ, აღენიშნებოდა გუნკებისა და მუცლის გულში შემავალი ცეცხლსასროლი ჭრილობები. სავარაუდო იყო სისხლის მასიური დანაკარგი, დიდი რაოდენობით სისხლის დანაკარგი, რის გამოც გადაუდებლად შეყვანილი იქნა საოპერაციო ბლოკში. დაჭრილ მამაკაც მეზობლები დადებითად და უკომპლექტო პიროვნება დახასიათებენ. არჩილ დეკანოზიშვილი წლებია ძმასთან ერთად ბინების ყიდვა გაყიდვით არის დაკავებული. დღეს მის სამუშაო ოფისში რეალტივის გადამღებ ჯგუფს არავინ დახვდა. არსებობს ვერსია, რომ სისხლიანი ინციდენტი სწორედ მის ბიზნეს საქმიანობას და ფულს უკავშირდება, თუმცა მეზობლები ამბობენ, რომ დეკანოზიშვილს ფულთან დაკავშირებული დაპირისპირება არავისთან ჰქონია. დიდი ხანია მუშაობს მაგიმაზე, აქ საქმეში მუშაობს და მეზობლები ჩააბა, ეხმარებოდა ვინმე თუნდაც დაგჭირდებოდა ჩვენ მეგობრებს ჩვენ რაღაცას, ეხმარებოდა რომ ვინმეს გაცვლა უნდა და დაქირავება უნდა და ძალიან კარგი ბიჭია სხვათა შორის, ძალიან მეგობრული, მეზობლური, არ ვიცი ახლა თავის სამსახურში რა ხდება, მაგრამ არ გამიგონიათ შეფერა. ხუჩიას 13 ნომერში კრიმინალისტებმა მუშაობა დაასრულეს, მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. სამართალ დამცველები სამ ეჭვმიტანილს ეძებენ. დამატებითი დეტალები გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე არ ხმაურდება. 46 წლის მამაკაცის დაჭრის რეალური მიზეზი გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი.
რუსეთი პუტინის გარეშე. ლოზუნგმა რუსეთის პრეზიდენტის წინააღმდეგ ამჯერად მუსიკოსები გაერთიანა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა, მსგავსი რამ რუსეთში არასოდეს მომხდარა. და მე როგორც პროდიუსერი ყველაფერს გავაკეთებ, რომ ეს ალბომი კარგი იყოს. რუსეთი პუტინით გადაიღალა, ხალხი უკმაყოფილოა და მთელი მისი სისტემის მიმართ საზოგადოებაში დიდი ეჭვი არსებობს. რეკლამის შემდეგ დღის ამბები კვლავ პირდაპირ ეთერშია. პრეზიდენტი მინისტრთა კაბინეტთან ერთად დღეს ჭიათურის რაიონის სოფელ ხრეიცეწვია. მიხელ სააკაშვილი მოსახლეობას შეხვდა და მათ პრობლემებს ადგილზე გაეცნო. ხალხის ძირითად მოთხოვნას სოფლამდე მისასვლელი გზა წარმოადგენდა. ქვეყნის პირველმა პირმა სოფლის სკოლაც მოინახულა და განათლების მინისტრს მისი გარემონტება და ახალი ინვენტარით აღჭურვა დაავალა. მოსახლეობა საქართველოს ახალი პრემიერ-მინისტრის გაესაუბრა და მთავრობის სამომავლო გეგმები გააცნო. იათურის რაიონის მაღალმთიანი სოფელი ხრეითი დღეს ამ სოფელს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი მინისტრთა ახალ კაბინეტთან ერთად ეწვია. ვარდების რევოლუციის შემდეგ ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ქვეყნის პირველი პირი და მთავრობა იათურის რაიონის ამ სოფელს ეწვია. სტუმრებს მთელი სოფელი გარეთ, ოვაციები და ტაშით შეეგება. პირველი, რაც პრეზიდენტმა მოინახულა, ადგილობრივი სკოლა იყო. ქვეყნის პირველი პირი ნანახით აშკარად უკმაყოფილო დარჩა და მინისტრებს სკოლის სასწრაფო რემონტი და ინვენტარიზაცია დაავალა. არ ამშენებაში, ესე იგი, არ დამოუკიდებლობა არ შეცვალა. არც ვარდების რევოლუცია. დაგურებულა ეს მაგიდა, როგორც იყო საბჭოთა კანტორის მაგიდა. ისეთივე კანტორის მაგიდით. ეს ხალხი და აგერ რუსეთში გამოშვებული გვეულებით მარაგდებით ჩვენი სკოლა მაგარია ხო? რუსული წარწერები. ერთ-ერთი სახელმძღვანელობის აცალებს შედარებით ახალია და მე მარა აქ არც საბჭოთა ხელისუფლების შესონშეც ვარ, არც ვარდების რევოლუცია, არც არაფერი, აი როგორც იყო ეს და ჯერი ნახე აქ წყალი ჩამოდის და წულბორს ულახ. და მე ტელევიზორით უყურებს ეს ხალხი რა მაგარი რეფორმები და რა მაგარი ცვლილებები ტარდება ქვეყანაში. ტელევიზორი მაინც არის აბსოლუტურში. სკოლის მონახულების შემდეგ მიხეილ სააკაშვილი მოსახლეობას გაესაუბრა და ახალი მინისტრთა კაბინეტი გააცნო. ქვეყნის ახალმა პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა ხალხს სამომავლო სამოქმედო გეგმა გააცნო და სოფელში არსებული პრობლემების მოგვარებას დახვიდა. ნახეთ ეს სკოლა, რომელსაც მე მგონი ხელი არ შეხებია რემონტის იმ დროიდან როცა აშენდა. ჩვენ ძალიან ბევრი მაგარი სკოლა ვაშენეთ, ზოგიერთი სკოლა ვაშენეთ, ისეთ რომ შვეიცარიაში, ჰოლანდიაში და ამერიკაში არ არის. აი ფილარმონიას გავს, მაგარი ლიფტებით, შუშის ფასადებით, უმაგრესი სპორტული დარბაზებით შეიძლება ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატები ატარო. მაგრამ ჯერ საქართველოში დიდი ნაწილი, უმრავლესობა უკვე აღარ გადავტეხით ეს წელს, მაგრამ არის ასეთი სკოლები. და სალამ ერთი ესეთი სკოლა მაინც არის, ახალი განათლების მინისტრია ხატია დეკანოიძე არასოდეს არ ყოფილა მინისტრად ადრე. სალამ ასეთი სკოლები არსებობს. ძნელია ლაპარაკო იმაში, რომ განათლების რეფორმა არის ბოლომდე წარმატებული რაღაცას ხალხის ხალხისთვის. იმიტომ რომ ჩვენ 8 წელი გავიდა ვარდების რევოლუციის შემდეგ და თელი თაობა გაიზარდა ამ სკოლაში, რომელსაც არაფერი გაუმჯობესება არ უნახავს. ნუ თუ არ ჩავთვლით რაღაც სახელმძღვანელობებს და მერხებს რომ მე დაუწყეთ ამ 2-3 წლის წინ. წყალი. არ არის სოფელში წყალი ამოყვანილი. არ არის ხო? აკეთ უბანი. და ზემო იმერეთში ასეთი არის ძალიან ბევრი ადგილი სადაც არ არის სახლებამდე მიყვანილი წყალი. მე არ ვლაპარაკობ რომ ონკანში მოვიდეს და კანალიზაცია გავყვეთ ხა სოფლებში შეიძლება ბევრგან არ იყოს ეს, მაგრამ ელემენტარულად რომ არ გხვდებოდეს კილომეტრიდან და 2 კილომეტრიდან 3 კილომეტრიდან როგორც ეს იყო 5 საუკუნის წინ წყლის დარება შეუნდგარი დოქებით და ბიდოლებით ხალხს. აი ეს არის რისი დანახვებაც მე მინდოდა მთავრობისთვის. მინდა ვანოს გადავწე სიტყვა თქვას რა თუ ისა და შემდეგ თქვენ მოგისმენთ ყველას. დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო. სწორედ ჩვენი პროგრამის რომელსაც ქვია მეტი სარგებელი ხალხს, მთავარი მიზანი არის ის წარმატები, რომელიც ჩვენ გავიდეთ ბოლო 8 წლის განმავლობაში, რომელმაც მოგცა საშუალება გაგვეზარდა შემოსავალი ქვეყანაში, გაგვეზარდა ბიუჯეტი, იმიტომ რომ ბიუჯეტი გასული 8 წლის განმავლობაში გაიზარდა 10-ჯერ და უფრო მეტად და დღეს უკვე დადგა დრო, რომ ჩვენ გავაკეთოთ ისეთი რამეები, ისეთი სიკეთე, ისეთი გავაკეთოთ ისეთი რამე, რომელიც იქნება ხელშესახები პირდაპირ შევა თითოეული ქართველი ოჯახში. და ჩვენ გვაქვს სამი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა,
ეს არის უმუშევრობის წინააღმდეგ ბრძოლა. ეს არის ხელმისაწვდომი ჯანდაცვა ყველასათვის და ეს არის სოფლის მეურნეობის განვითარება. სოფელი არის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ვაპირებთ ჩვენი ბიუჯეტის ძალიან სერიოზული ნაწილის შემობრუნება და დახარჯვა სწორედ სოფლისათვის, იმიტომ რომ სოფელში შეიქმნას დოვლათი, სოფელში გაჩნდეს ქონება და საერთო ჯამში გამდიდდეს სოფელი, იმიტომ რომ თუ სოფელი არ გამდიდდება, ისე ქვეყანა ვერ იქნება მდიდარი. მე ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ ძალიან ბევრს გავაკეთებთ, იმ ვალდებულებას, რომელიც ჩვენ ავიღეთ, შევასრულებთ და ქართული სოფელი იქნება გაცილებით უკეთესი, ის იყო დღე, ვიდრე იყო აქამდე და უფრო მეტი, ჩვენ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, ჩვენ უნდა მივიყვანოთ ყველა გზა ყველა სოფელში. წყალი ყველა სოფელში, უნდა დავასრულოთ საქართველოსში გაზიფიკაცია, ინტერნეტი ყველა სოფელში, იმიტომ რომ ცხოვრება ახალგაზრდას თუ ასაკიან ადამიანს ცხოვრების ისეთივე საშუალება ჰქონდეს სოფელში, როგორც ქალაქში. მოსახლეობის ძირითადი მოთხოვნა სოფლამდე მისასვლელი გზის გარემონტებაა. სოფელი მაღალმთიან რეგიონშია, ამის გამო გზა თითქმის 6 თვის განმავლობაში თოვლითაა დაფარული. სოფელში ძირითადი პრობლემაა ჩვენი გზა. არის მაღალმთიანი სოფელი, ხედავთ, უბედესად გიჭირს ძალიან ზამთარში. ამ ზამთარში ყავდა ძალიან ძიმი ავადმყოფი და დიდი მადლობა გვინდა გადაუხადო საკრებულოს თავმჯდომარეს, დეპუტატს, რომ არ მოგხმარებოდა და არ გაეკვალათ გზა, მოგვიყვდებოდა, აგერ არის ეს ხალბატონი, მოგვიყვდებოდა. მე დიდად მადლობელი ვარ თემანდელის შეხედვის, მაგრამ ჩვენ გვაწუხებს თითეულ ოჯახს, თითეულ წარმომადგენელს სოფლისას გზა, რომელიც რო გიჭირს ზამთრის პერიოდში ისეთი პირობებია, ისეთი სიტუაცია, რომ არ შეიძლება რომ არ ქონდეს გზა. გზები გვინდა წყალი ჭირდება. ას ყარა ვიცი ახ თუ კარგი რამე ვიგაკეთებ უფრო კარგი იქნება ჩვენი შვილებისთვის. ძალიან დიდი იმედი გვაქვს მაგის იქნება, დიდი სიხარულით ემოციებით გველოდით მაგის მოსვლას და გვაქვს იმედი რომ ნამდვილად გაკეთდება ყველაფერი. ფრეითელებმა იმედი გამოთქვეს რომ მათი თხოვნები უპირობოდ შესრულდება. რუსეთი პუტინის გარეშე ლოზუნგმა რუსეთის პრეზიდენტის წინააღმდეგ ამჯერად მუსიკოსები გაერთიანა მოძრაობაში 350-მდე მუსიკოსი გაერთიანდა, რომლებიც ოპოზიციის მხარდასაჭერად პუტინის წინააღმდეგ სიმღერებს წერენ. მათი ნამუშევრები ერთ ალბომში სახელწოდებით თეთრი ალბომი გაერთიანდება. 350-მდე ანტიპუტინური სიმღერა რუსეთის ცნობილმა მუსიკოსებმა ონლაინ ალბომში სახელწოდებით თეთრი ალბომი გააერთიანეს. ოპოზიციურად განწყობილი პროდიუსერის ვასილი შუმოვის იდეას მუსიკალურმა სამყარომ ენთუზიაზმით უპასუხა. პუტინის დიქტატურის წინააღმდეგ ბრძოლა მათ საკუთარი შემოქმედებით გადაწყვიტეს. თეთრი რუსეთში საპროტესტო აქციების ფერად იქცა, ისევე როგორც უკრაინაში ნარინჯის ფერი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა, მსგავსი რამ რუსეთში არასოდეს მომხდარა. და მე როგორც პროდიუსერი ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს ალბომი რაც შეიძლება კარგი იყოს. სიმღერებში მუსიკოსები ვლადიმერ პუტინის მიმართ საკუთარ მოთხოვნებს სხვადასხვა ფორმით გამოხატავენ. 10-ზე მეტი კომპოზიცია უკვე მზადაა. მოთხოვნების გარდა აქციის საშუალებით ორგანიზატორები სოლიდარობას პოლიტიკურ პატიმრებსაც უცხადებენ. მათ შორის მოძრაობა ფუსი რაიოტის წევრებს, რომლებიც ტაძარში შესრულებული ანტიპუტინური სიმღერისთვის ამ დრომდე იხდიან სასჯელს. რუსეთი პუტინით გადაიღალა, ხალხი უკმაყოფილოა და მთელი მისი სისტემის მიმართ საზოგადოებაში დიდი ეჭვი არსებობს. ბევრ ადამიანს საკუთარი აზრის დაფიქსირების ჯერ კიდევ ეშინია, მაგრამ არიან ისეთებიც, ვისაც არ ეშინია. თეთრი ალბომისთვის სხვადასხვა ჟანრის უამრავი ცნობილი მუსიკოსი გაერთიანდება. თეთრი ალბომის მონაწილეთა ერთ-ერთი მოთხოვნა ის არის, რომ სიმღერის ავტორთა ვინაობა საზოგადოებისთვის ცნობილი უნდა იყოს. ასეთი გადაწყვეტილების მიზანი მოსახლეობაში პუტინის რეჟიმის მიმართ არსებული შიშის დაძლევაა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა საკუთარი მოქალაქეობრივი პოზიცია დააფიქსირონ. მე ყველა მუსიკოს მოусმინე, ვინც ალბომზე იმუშავებს და მინდა აღნიშნო, რომ თითქმის ყველა მათგანი მომეწონა. ონლაინ ალბომი დღეიდან გაიშვება და სიმღერების ჩამოტვირთვა მსურველებს უფასოდ შეეძლებათ. აქციის ორგანიზატორები დარწმუნებულნი არიან, რომ ეს პუტინის წინააღმდეგ არსებულ კამპანიას კიდევ უფრო გაამძაფებს. დამწყებებთან ერთად პროექტში ცნობილი რუსი მუსიკოსებიც მონაწილეობენ, მათ შორის ჯგუფ დედეტეს სოლისტი იური შევჩუკიც, რომელიც რამდენიმე წელია ვლადიმერ პუტინის წინააღმდეგ ღიად იბრძვის.
საქართველოსი ამერიკული ფეხბურთის პირველი ტურნირი ჩატარდება. გათამაშება 3 დღის განმავლობაში ფიზკულტურის ინსტიტუტის სტადიონზე გაიმართება. ინტერესი უკვე დიდია ახალგაზრდებში, ამით უკვე ნათელია, რომ ეს სპორტი პოპულარული გახდება მომავალში. უკვე ვაუბანი თამაშობს. და რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში გიორგი გულბანთან ერთად ბრუნდებით საღამშვიდობის გიორგი, რომელიც ტრადიციულად სპორტის სიახლეებს გაგვაცნობს, როგორია განწყობა და რა ხდება სპორტში. მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ UEFA-ს ევროპის ლიგის გათამაშებაზე ქართველი გუნდები ჩაერთვნენ, ამაზე და სხვა საინტერესო სიახლეებზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრეთ. გამოშვებას სასიამოვნო სიახლით დავიწყებ. ბელგიის ქალაქ ანტვერპენში მიმდინარე ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატზე სურვაში ირაკლი ბოლქვაძემ წარმატებას მიაღწია. 200 მეტრზე ბრასი 18 წლის ქართველმა მესამე ადგილი დაიკავა და ბრინჯაოს მედალი მოიპოვა, რაც ქართული სურვის ისტორიაში ერთ-ერთ დიდ წარმატებად ითვლება. საქართველოში ამერიკული ფეხბურთის პირველი მერცხლები გამოჩნდნენ. სპორტის აღნიშნული სახეობების მოყვარულები თბილისში უკვე თითქმის წელიწადზე მეტია ვარჯიშობენ და პირველი ჩემპიონატის ჩატარებასაც გეგმავენ. ამერიკული ფეხბურთის ქართველი მიმდევრები მალე ნაკრების გაკეთებასაც და საერთაშორისო ტურნირებზე ასპარეზობასაც აპირებენ. ამერიკული ფეხბურთი ოკეანის გარდა ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული სამახეობაა. სპორტის სამსახეობას ევროპელებიც საკმაოდ დიდი წარმატებით თამაშობენ. საქართველოში ეროვნული ფედერაცია უკვე ერთი წელია დაფუძნდა და გარკვეულ წარმატებებსაც მიაღწია. ამ ეტაპზე თბილისში ამერიკული ფეხბურთის 8 სექცია ფუნქციონირებს. ინტერესი უკვე დიდია ახალგაზრდებში. ამით უკვე ნათელია, რომ ეს სპორტი პოპულარული გახდება მომავალში. უკვე ვაუბანი თამაშობს დღეს თბილისში და მომავალში უკვე გეგმავთ სექტემბრიდან საერთაშორისო ტურნირზე მივაღებინოთ მონაწილეობა, ან ნაკრები უნდა გავაკეთოთ. ლევან ტაბალაშვილი ამერიკული ფეხბურთით დიდი ხანია დაინტერესდა. მას შემდეგ კი, რაც ისუბანში სექცია გაიხსნა, სპორტის ამსახეობითის აქტიურად დაკავდა. მე ამ სპორტის ყურება დავიწყე 2 წლის წინ ტელევიზიის შეშლებით და ინტერნეტით და როცა აქ ამოვიდა დავინახრე ბიჭები ვარჯიშობდნენ, ანუ დავინტერესდი უფრო როგორც ყურებით რომ ყურებდი, ახლა თამაშიც მომინდა და თამაში რომ დავიწყე უფრო ალღო შევედი და ანუ ახლა უკვე ტურნირი გვეწყება ხვალიდან და ჩვენ თავისი მედი გვაქვს რა თქმა უნდა. ვერის გუნდს ბექა ბექაური ავარჯიშებს. 25 წლის სპეციალისტ საუცილებელი ტრენინგები აქვს გავლილი და მოზარდების წვრთნის უფლებაც აქვს. მისი გუნდი დებიუტისთვის ემზადება. ერთი წელია რაც ვარჯიშობ ზუსტად. თანდათან უფრო დახვეწეთ ეს ტაქტიკური კომბინაციები და ემზადებით ხვალინდელი ტურნირისთვის. და შესაბამისად წარმატებასაც მოვიპოვით ალბათ, დიდი ალბათობით. ამერიკულ ფეხბურთში თბილისი პირველ ტურნირს ხვალიდან 3 დღის განმავლობაში უმასპინძლებს. მატჩები ყოფილი ფიზკულტურის ინსტიტუტის სტადიონზე ხოლმე 18 საათიდან დაიწყება. საფხულის ოლიმპიადაზე ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ქართველი ჩოგბურთელი იასპარეზებს. ლონდონში გასამართ კეთილინების თამაშებზე საუკეთესო ქართველი ქალი ჩოგბურთელი ანა დატიშვილი ერთეულთა თანრიგში გამოვა, ხოლო წყვილთაშორის დატიშვილთან ერთად საქართველოს ღირსებას მაკა ჩახნაშვილი დაიცავს. ქართველმა ჩოგბურთელებმა ოლიმპიადაზე გამოსვლის უფლება საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის მიერ გამოყოფილი სპეციალური კვოტით მიიღეს. ორი ლიცენზია საერთოდ არ მხოლოდ დამოუკიდებელ საქართველოს ისეთ საერთოდ საქართველოს ორი სპორტსმენის სპორტის ამსახეობაში არყოლია ძალიან კარგი და ძალიან დიდი გამარჯვება მე ფიქრობ და მე იმედი მაქვს რომ როგორც ტატიშვილი ისე ტატიშვილი ჩახნაშვილის დუეტი ოლიმპიადაზე საკმაოდ კარგ შედეგს აჩვენებს. ანას რეიტინგი დღეს 1970-ე მსოფლიოში, მაგრამ ბევრად უკეთესად თამაშობს ანა ვიდრე რეიტინგი ანუ მსოფლიოში დგას და მე პირადად ძალიან დიდი იმედები მაქვს რომ ანა უნდა საუკეთესო თამაში აჩვენოს ოლიმპიურ თამაშებში. გამოგზავნოს საჩოგბურთო თემას. დასასრულს უახლოვდება წლის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ტურნირი უიმბლდონის ღია პირველობა. გათამაშებაზე გოგონათა შორის ფინალისტები გამოვიდნენ. პოლონელი აგნეშა რადვანსკა ტურნირის გადამწყვეტ შეხვედრაში ამერიკელ სერენა უილიამსს ეთამაშება. ვაჟთა შორის კი ასპარეზობის ნახევარფინალისტებია ცნობილი. ფინალის საგზურისთვის ერთმანეთს სერბი ნოვაკ ჯოკოვიჩი და შვეიცარიელი როჟე ფედერერი დაუპირისპირდებიან. მეორე ნახევარფინალურ დუელს კი ფრანგი ვილფრედ სონგა და ბრიტანელი ენდი მიურეი შეადგენენ და აღსანიშნავია რომ
სწორედ ნოვაკ ჯოკოვიჩსა და შვეიცარი როჟე ფედერერს შორის გამარჯვებული იქნება სავარაუდოდ უიმბლდონის გამარჯვებულიც. Ევრო 2012-ის საუკეთესო ფეხბურთელად ანდრეი ინიესტა დასახელდა. ესპანეთის ნაკრების ნახევარმცველმა ეროვნული გუნდის შემადგენლობაში კონტინენტის პირველობა ტრიუმფით დაასრულა. ესპანურმა ტურნირზე გამართული 6 მატჩიდან 4 მოიგეს და 2 შეხვედრა ფრედ დაასრულეს. 12 გოლი გაიტანეს და მხოლოდ 1 გაუშვეს ქვეჯგუფის პირველ მატჩში იტალიასთან. ინიესტა 6-ვე შეხვედრაში გამორჩეული იყო მათ შორის ტურნირის ფინალში, ისევ იტალიასთან ამჯერად უკვე 4-0 მოგებულ შეხვედრაში. ძალიან ბედნიერი ვარ. ტურნირის მოგებით ჩვენი შრომა დაფასდა და ეს ყოველთვის სასიამოვნოა. ჩვენმა ნაკრებმა გამარჯვებისთვის ყველაფერი გაიღო, რამაც წარმატება მოგვიტანა. რაც შეეხება ინდივიდუალურ ტიტულს, ასეთი აღიარება ყოველთვის სასიამოვნოა, თუმცა რომ არა გუნდური სულისკვეთება, ყველაფერი სხვაგვარად იქნებოდა. და ბოლოს, ვიდრე დაგემშვიდობოდით, მინდა გითხრათ, რომ უეფა-ს ევროპის ლიგის გათამაშებაზე ქართული გუნდები ჩაერთვნენ. ქუთაისის ტორპედომ პირველი შეხვედრა საკუთარ კედლებში გამართა ყაზახურ აქტობესთან და შეხვედრა დასრულდა ფრედ ანგარიშით 1-1. ხოლო ამ წუთებში ალბანეთში მიმდინარეობს ტეუტასა და რუსთავის მეტალურგის დაპირისპირება და იქ ჯერჯერობით ანგარიში არ იახსნა ფრეა 0-0. გიორგი, წარმატება უსურვოთ რუსთავის მეტალურგს. დარჩენილ დროში მედია მოახერხებენ და მეტალურგის ფეხბურთელები შეძლებენ გამარჯვებას. მადლობა გიორგი, გიერთები წარმატების სურვილებში. მე კი გამარჯვებულ გამოშვებას. ანიმაციურ ფესტივალ ტოპუზე განცხადებების მიღება დაიწყო, მასში მონაწილეობა შეუძლიათ ანიმატორებს, რომლებსაც ანიმაციური ფილმები აქვთ გადაღებული. განცხადებების მიღების ბოლოვა და 31 ივლისია გამარჯვებულები. ოქტომბერში ბათუმში გამოვლინდებიან. ანიმაციური ფილმების ფესტივალი ტოპუზი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით იმართება. ანიმაციის დაფაზე ტოპუზს განსაკუთრებული ზონა აქვს. ის ანიმატორ ნინო გიუნაშვილის საყვარელი პერსონაჟია. იმიტომ რომ აჭარელი მძიმეწონიანი მოცეკვავე საინტერესო ანიმაციური სახეა და იმიტომაც რომ მისი სახელი ქართულ საერთაშორისო ფესტივალს ქვია, რომელიც ანიმატორებს ეძღვნება. საუკუნის წინ აჭარაში მცხოვრები ცნობილი მოცეკვავის მიხედვით შექმნილი სახე ფესტივალ ტოპუზს აანონსებს და ანიმატორებს მასში მონაწილეობის მისაღებად ეპატიჟება. მიხარია, როდესაც ჩემი პერსონაჟი ცოცხლდება და აქ არ არის მარტო იცოდე ხატვა, აქ უნდა გრძნობდე პერსონაჟს და თუ არის პერსონაჟი როგორ მოქმედებს, მოძრაობს, უნდა ადგე გააკეთო შენ, ანუ მსახიობიც უნდა იყო ცოტა და ამოძრაო პერსონაჟი, ანუ ძალიან სასიამოვნოა ეს ყველაფერი, როდესაც ხედავ ცოცხალს. საუკეთესო ანიმაციამ 2011 წელს ტოპუზის ყველაზე რთული და სახალისო ეტაპი საბავშვო ჟიური წარმატებით გაიარა და საერთაშორისო სპეციალისტების მოწონება დაიმსახურა. საუკეთესო სურათს წელსაც კომპეტენტური ანიმატორები შეაფასებენ. განაცხადების მიღება დაიწყო ანიმაციურ ფესტივალში, მონაწილეობა ყველა ანიმატორს შეუძლია. აქვს პროექტი ეკოტოპუზი, რომელიცაც ჩვენ დავდივართ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და ვაჩვენეთ ბავშვებს ანიმაციურ ფილმებს, ვატარებთ ვორკშოპებს იმ ბავშვებს, ვისაც უყვართ ხატვა, ვისაც უყვართ კომპიუტერები, ვასწავლით თუ როგორ უნდა შეიქმნას ანიმაციური ფილმები და უკვე 3-4 წელია უკვე ამ საქმეში ვართ და წელს პირველად საქართველოს რეგიონებიდან ბავშვების მიერ დახატული ფილმები ჩამოვა. ერთადერთი ქართული ანიმაციური ფესტივალი ტოპუზი მე-4 ტარდება. ის საერთაშორისოა და მასში საქართველოს გარდა უკვე 50 ქვეყანა და 400-მდე ანიმაციური ფილმი მონაწილეობს. გარდა ჟიურის მიერ არჩეული ნომინაციებისა, თავის რჩეულს ინტერნეტ-მაყურებელიც დაასახელებს. ყველას, ვისაც აქვს ფილმი, ანიმაციური ფილმი, შეუძლია შემოვიდეს ფესტივალის საიტზე www.adf.g და ონლაინ რეჟიმში შეავსოს აპლიკაციის ფორმა და შემოიტანოს ფილმი. ჩვენ 31-ის შემდეგ ვიწყებთ სელექციის ჩატარებას და ალბათ გამარჯვებულები, ალბათ კი გამარჯვებულები უკვე წარსდგებიან 3-დან 6 ოქტომბრის ჩათვლით ქალაქ ბათუმში ანიმაციური ფილმების საერთაშორისო ფესტივალ ტოპუზის საკონკურსო პროგრამაში. ქართული ანიმაციური სამყარო შემოდგომას ტოპუზს გააცოცხლებს. აჭარელი პერსონაჟი სხვა გმირებთან ერთად ბათუმში თითისტერებზე კიდევ ერთხელ იცეკვებს. ასეთი იყო 5 ივლისს განვითარებული მნიშვნელოვანი მოვლენები. საუკეთესო სურვილებით ხომ ამ ნეგებს შევდებით. კარგი ზონდებით. ნახვამდის.